ყველაზე ძვირფასი რაც ადამიანმა ადამიან შეიძლება აჩუქოს არის სიცოცხლე. აქედან გამომდინარე უანგარო დონორობა ყველაზე საპატიო და მნიშვნელოვანი როლია რაც რიგით მოქალაქეს შეუძლია რომ შეასრულოს. მიუხედავად დღევანდელი ტექნოლოგიური წინსვლისა ჯერ კიდევ არ არსებობს და არ მოგონიათ ხსნარი რომელიც სიცოცხლეს ხელოვნურად ჩაანაცვლებს. ამიტომ ადამიანის გადარჩენა ისე ადამიანს შეუძლია. დედამიწაზე ყოველ 4 წამში ერთხელ ვიღაცას ერთ ადამიანს მაინც სჭირდება სისხლი და ამიტომ სისხლის დეფიციტი და საჭიროება მუდმივია. ჩვენ შევა განსხვავდებოდეთ კულტურული მახასიათებლებით, ინტერესებით, პოლიტიკური და რელიგიური შეხედულებებით, მაგრამ მაინც არსებობს ერთი რამ, რაც ყველას გვაერთიანებს. სისხლი, რომელიც ყველას გვაერთიანებს. მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოების თითოეულმა წევრმა გააცნობიეროს, რომ ეს არის ადამიანური სიკეთის და სამოქალაქო პასუხისგებლობის უმაღლესი დონე და რომ ერთხელ გაღებულ სისხლს შეუძლია იხსნას სამი ადამიანის სიცოცხლე. ეს ის უანგარო სიკეთია, რაც ნებისმიერ ჩვენთაგან შეგვიძლია რომ გავაკეთოთ და ქველმოქმედების ყველაზე დიდი ფორმა, რომელსაც საბედნიეროდ არ ჭირდება არანაირი მატერიალური რესურსი.